ხალხო, მოდით ავაშენოთ ერთი დიდი სახლი. შევიდეთ და სულ ყველამ შეგვიცხოვროთ. რამდენი ოთახი იქნება? 500. რაც სახლები გვაქვს, ყველა უნდა დავშალოთ. მე ყველაფერი მოფიქრებული მაქვს. მაშა, ჯერ მარტო სასადილოსთვის 20 ოთახია გამოყოფილი. კი, მაგრამ ამბე რა გვინდა? ნუ ჭამა არის, ჭამა იყოს. პირველ ოთახში ფეხზე გაიხდი, მეორეში ზედა ტანსაცმელს. მიმღავ! ქალებმაც უნდა გავიხადოთ? არა. ქალებმა ისე რა შიგადაშიგ. მე არაფერსაც არ გავიხდი. მომეშვი ქალო. მაგას ნუ უსმენ მიმღარი. მეხუთეში რა იქნება მეხუთეში? მეხუთეში კობზების ოთახია. აიღებ კობზს და გახვალ მეექვსეში. იქ თეფშები აწყვია. აი ეგე გაჰყვები. მეათე ოთახში რომ მიხვალ, იქ წვნიანი ქვაბი დაგხვდება. მეთექვსმეტეში ხინკალია. მეჩვიდმეტეში მწვანილი. აი მეთვრამეტეში ვაშლი. ხო და გახვალ მეცხრამეტეში. იქ გაშლილი ლოგინი დაგხვდება. მიწვები და მიიძინებ. ესე იგი მიიძინებთ. რატომაც არა რა? ხო და წაგაშლექ თავებს. შენ რა გადარდებ ძმეო? ყველაფერს არ მადარდებს. ერთი არა და ის. აი იმ დიდი სახლის დარდი მაქვს ხალხო. ერთი ეგეთი სახლი არ გვაშენებინა და ვიცხოვრებდით..